свято рівних українців та українок усіх. დიდებული უკრაინელი ხალხი დღეს დიდებულ დღეს აღნიშნავს, ქვეყნის დამოუკიდებლობის დღეს, თავისუფალი ხალხის დღეს ასწაულს, ძლიერი და ღირსეული ხალხის დღეს ასწაულს, თანასწორი უკრაინელების დღეს ასწაულს. მთელს ჩვენ სახელმწიფოში ჩვენ აღვნიშნავთ ჩვენი დამოუკიდებლობის 32 წლისთავს. ეს თითოეული ჩვენგანის დამოუკიდებლობის დღეა და ჩვენი მთავარი ღირებულება. ამისთვის ვიბრძვით ჩვენ და ამ ბრძოლაში თითოეული ჩვენგანი მნიშვნელოვანია. ახლა ბრძოლა დამოუკიდებელი უკრაინისთვის მიმდინარეობს. Да, მომში არ არსებობენ უსარგებლო ან უმნიშვნელო ხალხი და მოქმედებები. Როდესაც ვზეიმობთ უკრაინის დამოუკიდებლობას, ნებისმიერ შეუძლია საკუთარი თავი ამის მონაწილედ იგრძნოს. შეუძლია ჰკითხოს საკუთარ თავს, სად ვარ უკრაინულ დამოუკიდებლობაში, რა დაემატა შენი მხრიდან დამოუკიდებლობას, რით დაეხმარე დამოუკიდებლობას და დღეს მინდა ეს მილოცვა შენ მოგიწვნა. მას ვინც ხდის უკრაინას დამოუკიდებელს, ვულოცავ და მადლობას ვუხდი უკრაინელ მებრძოლებს, მათ მამებს და დედებს, ყველას, ვინც ოჯახის წევრის ფრონტიდან დაბრუნებას ელოდება. Украинел бавшებს რომლებიც ფრონტზე საკუთარ ნახატებს აგზავნიან. Украинел ქალებს რომლებიც ომის გამო დროებით წავიდნენ შვილებთან ერთად და დღემდე ასწავლიან შვილებს უკრაინულს. მასწავლებლებს, მედიკოსებს, ენერგეტიკოსებს, ჟურნალისტებს, გამნაყმოელებს, ფერმერებს, მოხალისებს, სპორტსმენებს, მუსიკოსებს. იყო მომენტები, როდესაც ქალაქები წყვიათში იყო, როცა სიცივე იყო, მაგრამ იყო გაუტეხელობაც, მაგრამ სამწუხაროდ არიან ოჯახები, რომლებიც ვერ მოესწრნენ სახლში მამის, ვაჟის, ძმის დაბრუნებას. Ригит электрикос, саремонто бригадис мушакс, машвелс, полициелс, механзрес, ყველა გარდაცვლილს, რომელიც საკუთარი მოვალეობის შესრულებისას დაიღუპა, ვინც ყველაზე მნიშვნელოვანის გაკეთებას დაეხმარა. არ მისცა რუსულ წყვდიაც ჩვენი გატეხვის საშუალება, ჩვენი სახელმწიფოს, ჩვენი თავისუფლების, ჩვენი დამოუკიდებლობის გატეხვის საშუალება. ცალკე გამოვყოფ მათ, ვის შესახებაც ახალ ამბებში ჯერ საუბარი არ შეიძლება, ვისი სახელებიც მხოლოდ ერთეულებმა იციან, მაგრამ მათი საქმე არავის დარჩება შეუმჩნეველი. ადამიანები, ვინც აწარმოებს რაკეტებს, ჭურვებს, უკრაინულ დრონებს და ატარებენ საიდუმლო ოპერაციებს. და როცა ჩვენ ვამაყობთ, რომ მტრის ფლოტის ფლაგმანი ჩავძირეთ, კრეისერი, როცა მიხარია ყირიმის ხიდზე იერიშები, მაშინ მადლობას ვუხდით მათ, ვისაც ჯერ ვერ ვსაუბრობთ. სახელებს ვერ დავასახელებთ, მაგრამ მათ შესახებ მომავალში დაიწერება წიგნები და აუცილებლად ფილმებს გადაიღებენ. მათზე, ვისაც საიდუმლო ბრძანებებით ვაჯილდოვებთ და ვინც ყველაზე რთულ ოპერაციებს ასრულებს. დიდი მადლობა თქვენ, თქვენ მნიშვნელოვანი ხართ. მნიშვნელოვანია ყველა, ვინც გადაიტანა ოკუპაცია და მოედნებზე უკრაინული დროშა ეკავა. ვინც დღემდე ოკუპაციაშია, მაგრამ ჩვენი დროშა ისე უკავია, რომ ოკუპანტმა ვერ იპოვოს. ვინც ელოდებოდა და დაელოდება უკრაინას, ვინც დაჭრეს, ვინც დაკარგა კიდურები, მაგრამ არ დაკარგა საკუთარი თავი და მთავარია, რომ ჩვენ შენ არ დაკარგეთ. ვინც ტყვეობა გადაიტანა, ვისაც წაართვეს თავისუფლება, მაგრამ არანების ყოფა, ვინც საკუთარ თავში არ დაკარგა უკრაინა, ვინც დაბრუნდა და აგრძელებს ბრძოლას და ვინც კიდევ დაბრუნდება აუცილებლად. ყველა, ვინც დაამტკიცა, ყველა საჭიროა, ყველა მნიშვნელოვანია, ხალხიც, მოქმედებებიც და სიტყვებიც, იმიტომ რომ ჩვენ ისე გავაკეთეთ, რომ როდესაც ერთი ამბობს დიდება უკრაინას, მთელი მსოფლიო პასუხობს, დიდება გმირებს. Героям слава! С днем незалежності, Україну!